2018 წელს დაიწყეს პროექტი, ამიტომ თქვენ ვისაც არ გინახავთ ჯერ კიდევ ეს პორტალი შეგიძლიათ გაეცნოთ იმ მოსწავლეების ნამუშევრებს, რაც შემოქმედებას. ჰოლდინგ შეფერის ოფისის კომპეტს რაღაცა ზოგიერთი ოჯახისთვის ციკლის ფასი და კალენდარი. ჩვენ არაჩვეულებრივ პარტნიორ ათინას, სალონეს, თამუნას, გიას, რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობენ ამ საკითხებზე. პრეზენტაციები ძალიან მომეწონა, ზოგადად სამოქალაქო განათლება სამი რამ სჭირდება იმისთვის, რომ ისწავლებოდეს ხარისხიანად. ეს არის კარგი სახელმძღვანელო და ჩვენ სახელმძღვანელობით ვეხმარებით სკოლებს. კარგად მომზადებული პედაგოგი და პედაგოგთა მომზადების კომპონენტი გვაქვს ჩვენ აქტიურად ჩართული ამ პროგრამაში და რაც მთავარი და უპირველესია, ეს არის პრაქტიკაში ამ ცოდნის გადატანის შესაძლებლობის შექმნა მოსწავლეებისთვის. აი დღეს სწორედ იყო ასეთი პროექტების პრეზენტაცია. Потом бы что по командам. Видимо, благо. მადლობა ყველას, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ზავს პროექტში მონაწილეობა. ჩვენ მიმშავეთ საგრანტო კონკურს პროექტზე, მე და ჯანსაღი ცხოვრება მიიღეთ გრანტი და დღეს გამოგვიცა სერტიფიკატი ტექნიკის კონკურსში მონაწილეობა. თუმცა ძალიან დიდი გამოცდილება, თავისუფლება და საკუთარ თავში თავდაჯერებულობა, რასაც ვიტყოდ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია.